ბევრი პროექტი გვაქვს ჩვენ ერთად გაკეთებული, ამიტომ ძალიან კარგად ვიცი რა უნდა ნანას რა სითხოს მუსიკისგან. ფილმში არაერთი თემაა, რომელიც მიბმულია გარკვეულ ამბავს თუ გარკვეულ პერსონაჟს გმირს. ანიმაციური ეპიზოდები გამოხატავს ალბათ ყველაზე ტრაგიკულ ამბებს, რაც ამ ომში ხდებოდა. და სწორედ ეს ეპიზოდები გახდნენ ჩემთვის გმირები. არა მხოლოდ მსახიობები, არამედ უშუალოდ ეს ეპიზოდები იყვნენ თავად გმირები ხასიათის და ერთგვარი რაღაცა ისეთი ადამიანური ქსოვილის მატარებლები. ამიტომ ისინი იმსახურებდნენ ცალკეულ თემებს და სწორედ ასეც არის გაკეთებული. ჩემს წინ ქალი მიდის. ძიმე ჩანთას მიატრევს. რაღაცას მოტკუტებს თავისთვის. უახლოვდები დახმარებას თავაზო. ჩანთას ხსნის და გრადის დამსხვრევებით დასაღიჭრებული შვილის ცხედარს მიჩვენებს.